Batumshi Galip Osturkis საკუთრებაში არსებული ობიექტი 30000 ლარით დააჯარიმეს. Საუბარია ნოდარ დუმბაძის ქუჩაზე მდებარე სააქციო საზოგადოება ჟასმინზე, ანუ ყოფილი პირველი აფთიაქის შენობაზე. Მიზეზი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე გამოვლენილი რამდენიმე სახის დარღვევა გახდა. Ფინანსური სახდელი ობიექტს აძრეც დააკისრეს. 10000 ლარის ოდენობით კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ცნობით ჯარიმება მთლიანობაში 50000 ლარი შეადგინა. Acearis culturul imen cu trei obis monitoring să zăidem că doar obisam să curis mier, cam au lini sa martal la guevaze, kerzot, kalak batunși, pe meda bășis uzda tormeci, culturul imen cu trei obis ciclus zeglși, mim dinare, unebarto samușa obis pakata se, sakcio sa zogadoba jasmini da jarim da atia ta silarit, holoșem dgom, ukoe nebarto i danșe usabamu samușa obis gamo, sakcio sa zogadoba jasmini da jarim da ise atia ta silarit. Საჯარიმო საფუძვლების აღმოუფხრელობის გამო სააქციო საზოგადოება ჟასმინის ჯარიმა გასამაგდა და დღეის მდგომარეობით ჯარიმა შეადგენს 50000 ლარს.